მოგესალმებით. ევროკავშირსა და შტატებს შორის ურთიერთობა 2006 წლის შემდეგ განსაკუთრებით შეიცვალა. 2006 წელს ევროკავშირის ეკონომიკამ $1.5 ტრილიონ აჯობა ამერიკის ეკონომიკას. შტატების მაშინდელ პოლიტიკურ ელიტაში შემუშავდა გეგმა, რომლითაც ევროკავშირი კონკურენციის გზიდან უნდა ჩამოეშორებინათ და შტატებზე დამოკიდებულ პოლიტიკურ ერთეულად ექციათ. ეს გეგმა ამუშავდა და ისეთმა ბერკეტებმა, როგორიც არის არალეგალური მიგრაცია, LGBT პროპაგანდა, ტრადიციულ ღირებულებებთან ბრძოლა და სხვადასხვა კონფლიქტებში, განსაკუთრებით კი უკრაინის ომში ევროკავშირის ქვეყნების ირიბი ჩართულობა, ამ ყველაფერმა შედეგი მოიტანა. ეს იყო Deep State-ის გრძელვადიანი გეგმა ევროკავშირის ტრანსფორმირებისთვის იმ სახით, რომ ის სრულად ყოფილიყო ამერიკულ Deep State-ზე დამოკიდებული. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ საჭიროების შემთხვევაში ევროკავშირისა და ბრიუსელის ბიუროკრატიის როლი არ შეიძლება შეიცვალოს. პირიქით, თუ კი გლობალური Deep State-ისთვის საჭირო იქნება, ევროკრატები და ბრიუსელი შეიძლება ამერიკის პოლიტიკურ ხელმძღვანელობასაც დაუპირისპირდეს კიდეც. სწორედ ამ პროცესს ვხედავთ დღეს ევროკავშირში. დაპირისპირება ევროკრატებსა და ამერიკის პრეზიდენტის ადმინისტრაციას შორის განსაკუთრებით გამოიკვეთა თეთრი სახლის ოვალურ ოფისში დონალდ ტრამპისა და ვლადიმერ ზელენსკის ცნობილი კამათის შემდეგ, რაც თეთრი სახლიდან ზელენსკის გაძევებით დასრულდა. ამ კამათში ერთი მკაფიო მოცემულობა გამოიკვეთა. დონალდ ტრამპი და მისი ადმინისტრაცია მყარად დგას მშვიდობისა და რუსეთთან მოლაპარაკების პოზიციაზე. იმდენად მყარად, რომ ცოტა ხნის წინ ნეოლიბერალებისა და ომის მსურველების მიერ გმირად გამოცხადებული ზელენსკი ხაზგასმით აკრიტიკეს. ეს არ იყო მხოლოდ ზელენსკის კრიტიკა. ეს იყო სწორედ იმ ხედვების კრიტიკა, რომელიც 3 წლის განმავლობაში გაიბერა Deep State-ისა და მისი მარიონეტების ხელით, ბაიდენის ადმინისტრაციისა და ევროკრატების ხელით. ასეთი მკაფიო სურათი ევროკრატებისა და Deep State-ისთვის უკვე განგაშის სიგნალი იყო. მათ აუცილებლად ისეთი რაღაც უნდა მოეფიქრებინათ, რაც ორი კურდღლის დაჭერაში დაეხმარებოდათ. ერთი მხრივ ზელენსკის რეაბილიტაციას მოახერხებდნენ და ისევ უკრაინის მუდმივ მხარდაჭერაზე ისაუბრებდნენ და მეორე მხრივ ტრამპთან პირდაპირ დაპირისპირებასაც აირიდებდნენ და ასეთი რაღაც მოიფიქრეს. ბრიტანეთის პრემიერმა კირ სტარმერმა და საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა შექმნეს არაფორმალური შეხვედრების წრე, სადაც ევროკავშირიდან და ნატოდან ისეთ ქვეყნებს ეპატიჟებიან, რომლებიც ბრიუსელის ბიუროკრატიის ნარატივებს იზიარებენ. რა თქმა უნდა, ასეთ სიაში ვერ მოხვდნენ უნგრეთის პრემიერი ვიქტორ ორბანი და სლოვაკეთის პრემიერი რობერტ ფიცო. ამ სიაში არ ყოფილან ტრამპის ადმინისტრაციის წევრებიც. რეალიზმი და სამშვიდობო პოლიტიკა ევროკრატების ხედვებში აშკარად არ შედის. ამ შეხვედრებს კირ სტარმერმა და ემანუელ მაკრონმა მსურველების კოალიცია დაარქვეს. იგულისხმება უკრაინისთვის დახმარების მსურველები, თუმცა მათ განცხადებებსა და საქმეს თუ შევხედავთ, გამოჩნდება, რომ საქმე სხვაგვარად არის. ასეთი შეხვედრა რიგით მესამე 27 მარტს გაიმართა პარიზში. ტრამპთან კამათის შემდეგ ზელენსკის, როგორც ჩანს, ძალიან სერიოზული რეაბილიტაცია სჭირდება. ამიტომაც ძალიან თბილად მიიღეს შეხვედრაზე. განსაკუთრებული სითბოთი ზელენსკის მიმართ მაკრონი გამოირჩეოდა. მათი რამდენჯერმე გადახვევა და ხელჩაკიდებული სიარული ყველას ყურადღების ცენტრში მოექცა. მსურველების კოალიციის წევრების სადისკუსიო თემები ძალიან ფართო იყო. გასაგებია რატომაც. უკრაინას სიტყვიერ მხარდაჭერას ყველა გამოუცხადებს. ამაში არაფერი რთული არ არის და ასეთ სიტყვიერ მხარდაჭერას არც რაიმე პასუხისმგებლობა ახლავს თან. მაგრამ როდესაც საუბარი მიდგება ჯარების გაგზავნაზე უკრაინაში, იქ ვითარება იცვლება და შეიცვალა კიდეც. თუ კი მაკრონი და სტარმერი უკრაინაში სამშვიდობო ჯარების გაგზავნის მომხრეები არიან, მაგრამ როგორ და რა ფორმით ჯერ თავადაც არ აქვთ მოფიქრებული, სხვა ქვეყნებს ეს არ სურთ. ეს პოზიცია კი ამ შეკრებაზე მკაფიოდ დაფიქსირდა. ამ შეკრებაზე გამოჩნდა ერთი კომიკური მოცემულობაც. ბრიტანეთის პრემიერი და საფრანგეთის პრეზიდენტი კი ცდილობდნენ უკრაინაში ჯარების გაგზავნის გეგმა სხვებისთვის თავზე მოეხვიათ, მაგრამ ასე არ გამოვიდა. ეს პროგრამა მაქსიმუმი იყო. სამაგიეროდ გამოვიდა პროგრამა მინიმუმი. ევროკავშირის ლიდერებმა თავიანთი აზრები დააფიქსირეს უკრაინაში სამშვიდობო პროცესთან დაკავშირებით, რითიც შეეცადნენ საკუთარი პოლიტიკური როლისა და წონის გაზრდას. სტარმერი იმეორებდა, რომ უკრაინა
უკრაინას მანამ დაუჭერენ მხარს, სანამდეც საჭირო იქნება. მაკრონმა კი ეს მოცემულობა შეავსო იმით, რომ უკრაინის მოკავშირეები ცეცხლის შეწყვეტის კონტროლის მექანიზმზე იფიქრებენ. უკრაინაში ფრანგულ-ბრიტანული ჯგუფი ჩავა უკრაინის არმიის მოსამზადებლად და სამშვიდობო ჯარების გაგზავნაზეც იმუშავებენ. უბრალოდ დაამატა, რომ ეს ჯარები შეიძლება არა წინა ხაზზე, არამედ მოშორებით განლაგდნენ და მხოლოდ სამშვიდობო მისიით. ნათელია, რომ ასეთ მექანიზმებს რუსეთის მხარე ეწინააღმდეგება. შტატები ამ ყველაფერს საერთოდ არ ითხოვს და უსაფრთხოების გარანტიების კონტექსტში განიხილავს უკრაინასთან წიაღისეულის შესახებ შეთანხმებას. რუსეთის პრეზიდენტმა გარდამავალი პერიოდისთვის უკრაინაში გაეროს თაოსნობით გარდამავალი მთავრობის ინიციატივას დააყენა. მაშინ რას ემსახურება მაკრონისა და სტარმერის ეს საუბრები ჯარების გაგზავნაზე უკრაინაში? პასუხი მარტივია. ეს საუბრები ემსახურება ტრამპის მიერ დაწყებული სამშვიდობო პროცესის ხელშეშლას. პარიზში შეკრების სურვილი სტარმერისა და მაკრონის მხრიდან გასაგებია. მცდელობა იყო, რომ როგორმე ევროკავშირის ერთიანობა ეჩვენებინათ და თან ისე, რომ შტატების მიერ წამოწყებულ სამშვიდობო პროცესს დაპირისპირებოდნენ. ეს ჩანაფიქრი გამოვიდა. როგორც არ უნდა ეძახა რომელიმეს ამ სურველების კოალიციიდან, რომ ჯარების გაგზავნა უკრაინაში არ სურს, მიზანი მიღწეულია. ევროკავშირის ქვეყნების უმეტესობა ტრამპის მიერ დაწყებულ სამშვიდობო პროცესს უპირისპირდება, შესაბამისად, ხელს უშლის ზავის მიღწევას და ხელს უწყობს ომის გაგრძელებას. ამ სურველების კოალიციას შეგვიძლია ომის მსურველების კოალიციაც ვუწოდოთ. რა თქმა უნდა, ამ პროცესის უკან გლობალური deep state დგას, რომლის ინტერესებშიც უკრაინის ომის დასრულება არ შედის და ახლა ევროკავშირის მილიტარიზაციით ცდილობს საკუთარი სამხედრო მიზნების მიღწევას. სწორედ ამას უნდა მივაწეროთ ცალკეული ევროპელი ლიდერების მიერ წამოწყებული კამპანია, რომ ევროპა რუსეთთან ომისთვის უნდა მოემზადოს. ომის მსურველების კოალიციაზე ნახეთ გიორგი მდივანის სიუჟეტი. ევროკავშირის ლიდერები ამჯერად პარიზში შეიკრიბნენ. უკრაინას დახმარება აღუთქვეს და რუსეთის წინააღმდეგ საკუთარი ბრაზი კიდევ ერთხელ დააფიქსირეს. თუმცა ვერაფერ კონკრეტულზე და ხელშესახებზე ვერ შეთანხმდნენ. ამერიკის ახალი ადმინისტრაციის მიერ წამოწყებული სამშვიდობო მოლაპარაკებების და ევროკავშირში გაძლიერებული deep state-ის გავლენების ფონზე სულ უფრო იზრდება ევროკავშირის ლიდერების მილიტარისტული რიტორიკა. როგორც ჩანს, გლობალური deep state-ი ცდილობს ევროკავშირის ხელით ჩაშალოს სამშვიდობო მოლაპარაკებები. ამ მიზნით კი ევროკავშირის ლიდერები ცდილობენ დაარწმუნონ ზელენსკი, რომ ომის გაგრძელების შემთხვევაში უკრაინის ფინანსური და სამხედრო დახმარება გაგრძელდება, სანამ ეს საჭირო იქნება. პარიზის სამიტზე ევროპის ლიდერის როლის მორგება საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი და დიდი ბრიტანეთის პრემიერი კირ სტარმერი ცდილობენ, მაგრამ არც ერთია შარლ დე გოლი და არც მეორეა უინსტონ ჩერჩილი. თუმცა გლობალური deep state-ის ერთი დანიშნული ლიდერი ურსულა ფონ დერ ლაიენი მეორე ლიდერის ევროპის მთავარსარდლად დანიშნვას ცდილობს. მაკრონს მოუწევს გადამწყვეტი როლი ითამაშოს. ის ნამდვილი ლიდერია, საკუთარი გამოცდილების წყალობით და უნარით ნებაყოფლობითი არმია დარაზმოს. ის ნამდვილი ლიდერია, ფრანგული შეიარაღებული ძალები, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და გამოცდილები არიან ბრძოლის ველზე. აქ საფრანგეთში ძლიერი სამხედრო სამრეწველო კომპლექსია. მაკრონს გადამწყვეტი როლი ექნება. კონკრეტულად ფრანგული არმიის რა წარმატებაზე საუბრობს ფრაუ ფონ დერ ლაიენი ძნელი სათქმელია. ბოლო წლების განმავლობაში ფრანგულმა შეიარაღებულმა ძალებმა მხოლოდ წარუმატებლობა და დამარცხება იწვნიეს აფრიკის კონტინენტზე. ფრანგული არმია იძულებული გახდა მალიდან, ბურკინა ფასოდან და ნიგერიდან გამოსულიყო. 2024 წელს ჩადი დაატოვებინეს და უკვე სენეგალშიც იგივეს უპირებენ. მაკრონის რეიტინგი კი საფრანგეთში რეკორდულად დაბალ დონეზეა დაცემული. მისი ევროპის ლიდერად გამწესება და ფრანგული ჯარის იმედად ყოფნა აბსურდის თეატრს ემსგავსება. ჩვენი მიზანი მკაფიოა. ჩვენ უნდა მოვიგოთ მშვიდობა. უკრაინა უნდა იყოს მოლაპარაკების საუკეთესო პოზიციაში. მიღწეული მშვიდობა უნდა იყოს მტკიცე და ხანგრძლივი. ეს გახლავთ უკრაინელების ინტერესი და დღევანდელ შეხვედრაზე სწორედ ეს განვიხილეთ. ეს ეხმაურება პარიზის 17 თებერვლის ინიციატივას და მოგვიანებით ლონდონში გამართულ შეხვედრას. დღეს კი 31 ქვეყნის წარმომადგენლებს ჰქონდათ განხილვა. მათ შორის იყვნენ ნატოს გენერალური მდივანი და ევროინსტიტუტების ხელმძღვანელები. რისი მოგება შეუძლია მაკრონს ეს ცალკე თემაა. მან საკუთარ ქვეყანაში ჩატარებული საპარლამენტო არჩევნებიც კი ვერ მოიგო და საფრანგეთში ფრანგების მიერ უარით გასტუმრებული პოლიტიკოსი ცდილობს საკუთარი წარუმატებლობა ევროპის ლიდერობის თამაშით გადაფაროს.
მას რაც მართლა შეუძლია ისაა, რომ შეერთებული შტატების პრეზიდენტს დონალდ ტრამპს თხოვოს ფრანგულ ღვინოზე, შამპანურზე და ყელზე ტარიფები არ დაუწესოს, მაგრამ ის ამასაც ვერ ახერხებს. სამიტის წინ გამართულ პრესკონფერენციაზე მაკრონმა უკრაინას 2 მილიარდი ევროს ოდენობის სამხედრო დახმარებას დაპირდა. ახალი პაკეტი მოიცავს ტანკსაწინააღმდეგო ჭურვებს მილანს, მისტრალის საზენიტო რაკეტებს და მირაჟის გამანადგურებლებს. იქამდე ბრიუსელში გამართულ შეხვედრაზე ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები უკრაინისთვის ახალი 40 მილიარდიანი ევროს ოდენობის ფინანსური დახმარების პაკეტზე ვერ შეთანხმდნენ. ამიტომაც საფრანგეთმა ინდივიდუალურად გადაწყვიტა უკრაინის დახმარება. პარიზის სამიტს სერიოზულობისთვის მეტსახელი მოუფიქრეს მსურველების კოალიცია, მაგრამ ომის გაგრძელების მსურველების თუ ევროკავშირის მილიტარიზაციის აღარ დაუკონკრეტებიათ. ეს პრინციპში ისედაც გასაგებია. ევროპის მილიტარიზაცია უკვე გადაწყდა, ისევე როგორც 800 მილიარდი ევროს მოხმარება ევროპის შეიარაღებასა და ომის სამზადისზე. ამის შესახებ ურსულა ფონ დერ ლაიენმა უკვე განაცხადა რამდენიმე კვირის წინ. ჩვენ გადაიარაღების ერაში ვართ. ევროპა მზადაა მასიურად გაზარდოს სამხედრო ხარჯები. მოკლევადიან პერსპექტივაში უკრაინის მხარდასაჭერად და ასევე გრძელვადიანი საჭიროებისათვის ევროპის უსაფრთხოებისათვის. ეს უზარმაზარი თანხა, რასაც ჩვენ წევრ სახელმწიფოებს ვთავაზობთ ერთობლივი შესყიდვებისათვის. 800 მილიარდი ევრო. ეს წარმოუდგენლად დიდი თანხაა. საფრანგეთის დედაქალაქში 31 ქვეყნის ლიდერი შეიკრიბა. ასევე ევროკომისიის პრეზიდენტი ფრაუ ფონ დერ ლაიენი და ნატოს გენერალური მდივანი მარკ რუტე. უნგრეთის და სლოვაკეთის ლიდერები სამიტზე არ იმყოფებოდნენ. ბევრი ლაპარაკი, ხელის ჩამორთმევა და მიღებული გადაწყვეტილებების სიმცირე. არანაირი დიპლომატიური გადაწყვეტილება ომის დამთავრების შესახებ იქ არ გაჟღერებულა. პირიქით, ისევ ძალის ენაზე საუბრობდნენ. რუსეთისთვის სანქციების გაძლიერებასა და გაგრძელებაზე და ომის გახანგრძლივებაზე. მაკრონმა და სტარმერმა ფრანგულ-ინგლისური სამხედრო დანაყოფის განთავსებაზე დაიწყეს ლაპარაკი უკრაინაში. ჯერ ვერც ფორმატზე, ვერც რაოდენობაზე და ვერც არსზე ვერ შეთანხმდნენ. ეს ძალები არ არის იმისთვის განკუთვნილი, რომ სამშვიდობო ძალები იყვნენ, არც იმისთვის, რომ დაპირისპირების ხაზზე იმოქმედონ. ეს ძალები მიზნად არ ისახავს უკრაინული ჯარი რომ შეცვალოს. უკრაინელების მაგივრად ომი ევროპელებს ისევ არ უნდათ. აი ლირიკის დონეზე კი მეტი დრამატურგიისთვის რაღაც სამხედრო დანაყოფების გაგზავნაზე საუბრობენ უკრაინაში. პირველი ასპექტი უკრაინული და ევროპული უსაფრთხოებისთვის არის ძლიერი და კარგად შეიარაღებული უკრაინული ჯარი. ყველა მონაწილე შეთანხმდა დღეს ამ საკითხზე. ჟურნალისტის კითხვას თუ როგორ წარმოუდგენია კირ სტარმერს ევროპული ჯარების განთავსება უკრაინაში, დიდი ბრიტანეთის პრემიერმა დაბნეულმა უპასუხა, ზოგადი ფრაზებით. უწინარესად ჩვენ უნდა ვუზრუნველყოთ, რომ უკრაინას ჰქონდეს ძლიერი შესაძლებლობები. მათ არაჩვეულებრივი მებრძოლები ჰყავთ და უკვე აქვთ ფრონტის ხაზზე კონფლიქტის სამწლიანი გამოცდილება. ეს სამხედრო შესაძლებლობები უნდა გულისხმობდეს პრევენციას და ეს გზავნილი იქნება პუტინის მისამართით. ამ გარიგებას აუცილებლად დავიცავთ. ჩვენ ვიცით ევროპული ქვეყნების შესაბამისი გამოცდილება და რასაკვირველია გვჭირდება შეერთებული შტატების ჩართულობა. სამხედრო ოპერატიული კოალიცია იქმნება, რათა პირველ რიგში უკრაინულ პოტენციალს დაეყრდნოს და არა იმისთვის, რომ მისი ალტერნატივა იყოს. სტარმერი ერთხელ ტრამპმა უხერხულ მდგომარეობაში უკვე ჩააგდო, როდესაც რუსეთთან ომზე დაუსვა კითხვა. როგორც ჩანს, ბრიტანეთის პრემიერმა ყველაფერი გაიგო. რუსეთს მარტო მიხედავთ? აი უკრაინის პრეზიდენტმა კი როგორც ჩანს სტარმერისგან განსხვავებით ყველაფერი ვერ გაიგო ბოლომდე. ჯერ ზელენსკის ოფისის ხელმძღვანელის მოადგილემ იგორ ჟოვკვამ თქვა ჟურნალისტებთან, რომ მათ ისეთი ევროპული ჯარი სჭირდებათ, რომელიც მზად იქნება მათთვის იბრძოლოს და არა სამშვიდობო მისია. ჟურნალისტის კითხვაზე კი პარიზის სამიტის ფარგლებში გაბრაზებულმა ზელენსკიმ თითქმის იგივე გაიმეორა. What my advisor? Who is he? ბოლომდე ვერ გავიგე თქვენი შეკითხვა. რომელ მრჩეველს გულისხმობთ? საინტერესოა სად არის ეს მრჩეველი? Ce conseiller était nommé. თუ არ ვცდები, იმ მრჩევლის გვარია ჟოვკვა. მან გვითხრა, რომ სურს ევროპელი ჯარისკაცების ბრძოლებში მონაწილეობა და სამშვიდობო ძალების ყოფნაზე უარი თქვა. Okay. Зараз я зрозумів. ახლა გასაგებია შეკითხვა. მადლობა. ჩვენ ახლა ვსაუბრობთ სამხედრო ძალებზე, რომლებმაც უნდა დაგვიცვან. და ისინი უნდა იყვნენ პარტნიორი ქვეყნებიდან და გვიცავდნენ ყველგან, მიწაზე, ცაში, წყალზე. ჩვენ არ ვსაუბრობთ არც გაეროზე და არც ეუთოზე. ჩვენ პატივს ვცემთ ეუთოს, მაგრამ ისინი არ წარმოადგენენ უსაფრთხოების გარანტიას. მათ ამის მანდატი არ აქვთ. რუსებს არ ეშინიათ მათი. ეუთო იმყოფებოდა აღმოსავლეთ უკრაინაში პირველი ოკუპაციის შემდეგ 2014-ში. ისინი ვერ დაგვეხმარნენ და ვერ მოინახულეს უკრაინელი სამხედრო ტყვეებიც კი.
ჩვენ ვლაპარაკობთ უსაფრთხოების რეალურ გარანტიებზე და არა კონფლიქტის გაყინვაზე. გამყოფ ხაზზე არიან ადამიანები, რომლებიც გაწევენ მონიტორინგს. ჩვენ გვსურს პროფესიონალების ხილვა, რომლებიც უზრუნველყოფენ უკრაინის უსაფრთხოებას. მაკრონს და სტარმერს ევროკავშირის თანხმობის მოპოვება ამ საკითხზე ნამდვილად გაუჭირდებათ. იტალიის პრემიერ-მინისტრი ჯორჯია მელონი უკვე დაუპირისპირდა საფრანგეთის პრეზიდენტს და განაცხადა, რომ მას არანაირი ევროპული მანდატი არ გააჩნია უკრაინაში ჯარის გასაგზავნად. ევროკავშირის ბევრი წევრი ქვეყანა ამ ინიციატივის წინააღმდეგია. აი, რაც შეეხება უკრაინელების ხარჯზე ომის გაგრძელებას, ეს აზრი ბევრს მოწონს. დანიის პრემიერ-მინისტრის მეტე ფრედერიკსენის საომარი კომენტარის შემდეგ, როდესაც მან აღნიშნა, რომ უკრაინაში ცეცხლის შეწყვეტა შეიძლება უარესი იყოს ვიდრე ომის გაგრძელება, ანალოგიური მილიტარისტული რეპლიკა გააკეთეს ბალტიის ქვეყნების თავდაცვის მინისტრებმა, რომელთაც თავისი შეშფოთება დააფიქსირეს უკრაინაში შესაძლო ცეცხლის შეწყვეტაზე. ესტონეთის თავდაცვის მინისტრმა ჰანო პევკურმა და მისმა ლიეტუველმა ვიზავიმ დოვილე შაკალიენემ ფაქტიურად უკრაინის ომის გაგრძელებას ოფიციალურად დაუჭირეს მხარი, საკუთარი ეგოისტური შიშებიდან გამომდინარე. რადგან მათი აზრით რუსეთმა შეიძლება ბალტიისპირეთის ქვეყნებისკენ გაიციოს. Financial Times-თან ინტერვიუში პევკურმა აღნიშნა, რომ რუსეთი ძალიან მალე გადაანაწილებს საკუთარ ძალებს. ეს ნიშნავს, რომ საფრთხის დონე საგრძნობლად და ძალიან მალე გაიზრდება. ლიეტუველმა შაკალიანემ კი მოდით ნუ ვიქნებით ილუზიებში. რუსეთი გამოიყენებს დროს ცეცხლის შეწყვეტის შემდეგ, რათა საკუთარი სამხედრო შესაძლებლობები გაზარდოს. მათ უკვე ყავთ დიდი და ომის ველზე გაწვრთნილი არმია, რაც კიდევ უფრო დიდი გახდება. ანუ ესტონელმა და ლიეტუველმა თავდაცვის მინისტრებმა ისთქვეს, რომ ჯობს უკრაინის ომი გაგრძელდეს, რადგან თუ იქ მშვიდობა დამყარდა, რუსეთმა შეიძლება ჩვენ შემოგვიტიოსო. მოკლედ საომარი განწყობები ევროპაში გაზრდილია. ყველას ომი აკერია პირზე და მოსახლეობის განწყობებსაც იმისთვის ამზადებენ, რომ ომი გარდაუვალია. ნატოს გენერალურმა მდივანმა მარკ რუტემ ევროპულ კონტინენტს მოუწოდა საომარ აზროვნებაზე გადასვლა. Danger is moving towards us. საფრთხე სრული სისწრაფით გვიახლოვდება. ჩვენ სხვა მიმართულებით არ უნდა გავიხედოთ, რათა საომარი დროის აზროვნებაზე გადავიდეთ. ჰოლანდიაში მოსახლეობის ომისთვის შემზადება დაიწყეს ფსიქოლოგიურად. თუ როგორ გაძლონ მოქალაქეებმა 72 საათი ომის დაწყების შემთხვევაში და რა ნივთების გამოყენება დაჭირდებათ. ასევე 500 ევროს ოდენობის ნაღდი ფულის ქონას ურჩევენ ჰოლანდიელებს სახლში. პოლონეთი ომისთვის ემზადება. ასეთი სათაურით იწყებს გამოცემა პოლიტიკო თავის სტატიას. ქვეყნის მთავრობამ ოფიციალური მიზნად გამოაცხადა ყველაზე დასრული მამაკაცის მომზადება ომისთვის. პოლონეთი ამჟამად ნატოს ქვეყნებს შორის თავდაცვაზე პროცენტულად ყველაზე მეტს. მთლიანი შიდა პროდუქტის 4.7%-ს ხარჯავს. ევროკავშირში ყველაზე დიდი ჯარი ჰყავს. მილიარდობით ევროს ხარჯავს საბრძოლო თვითმფრინავებზე, ტანკებზე, რაკეტებზე და არტილერიაზე. ქვეყნის მოსახლეობას ყველანაირად ამზადებენ ომისთვის. ევროკომისია ევროკავშირის წევრებს აფრთხილებს, რომ მოსახლეობას 3 დღის მარაგები ჭირდება ომის და დაავადებების საშიშროებისას. ყველა მოქალაქეს 72 საათის განმავლობაში საჭირო სასურსათო მარაგი უნდა გააჩნდეს. ევროკავშირის მთავარი ორგანო ევროკავშირის მზადყოფნის დონის ამაღლებას ცდილობს ომის და სამოქალაქო თავდაცვისთვის. რამდენად რეალურია ეს საფრთხე? თუ უბრალოდ გლობალური deep state-ი ამ ტაქტიკით ევროკავშირის მოსახლეობაში საკუთარი ინტერესების გასატარებლად შიშის დანერგვას ცდილობს? როგორც ჩანს, deep state-ისთვის უკრაინაში ომის გახანგრძლივება სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს. შეერთებული შტატების ამჟამინდელი პოზიციის ფონზე ომის პარტიის ფუნქცია ევროპელმა ლიდერებმა სრულად უნდა გადაიბარონ. პარალელურად კი უნდა მოხდეს ევროკავშირის მილიტარიზაციაში 100 მილიარდი ევროს დაბანდება. სწორედ ამისთვის ხდება ამ შიშების კულტივაცია, რათა როდესაც მოსახლეობის საჭიროებების ნაცვლად ფულს ევროპული სამხედრო ინდუსტრიისკენ მიმართავენ, შეშინებულ ევროპელ მოქალაქეებს პროტესტის გრძნობა არ უნდა გაუჩნდეთ. უკრაინაში მიმდინარე ომი იდეალური საშუალებაა იმისთვის, რომ ევროკავშირი როგორც პოლიტიკური ერთეული საერთოდ აღარ არსებობდეს და გლობალურ deep state-ზე სრულად დამოკიდებული გახდეს. ამ ომის საშუალებით მილიარდობით ევრო მიდის საომარ ხარჯებში, რაც ევროპის ქვეყნების ეკონომიკას კიდევ უფრო ასუსტებს. სამაგიეროდ კი იზრდება ამ ქვეყნების ვალები. მაგალითისთვის, საფრანგეთის სახელმწიფო ვალი 3.3 ტრილიონი ევროა, რაც 2024 წლის მონაცემებით მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 114%-ია. შედარებისთვის, ვალი 2003 წელს მხოლოდ ტრილიონი ევრო იყო. გამოდის, რომ 2003 წლის შემდეგ საფრანგეთის სახელმწიფო ვალი გასამაგდა. ამ ფონზე მაკრონმა უკრაინას დამატებით 2 მილიარდი ევრო გამოუყო. ეს ყველაფერი კი ომის დასრულებას არათუ არ დააჩქარებს, არამედ პირიქით გააჭიანურებს. სწორედ ეს არის deep state-ისა და მართული ევროკრატების მიზანი. მე იოანე შაიშმილაშვილი ვარ. კვირაში 4 ჯერ 21 საათსა და 15 წუთზე უყურეთ ევროკრატიას.